Kuja Burdus, Utshochis, Kargadits Noben, Sameko Protstiti, Hos, Shemok Medevita Damianevsa Collective, Kulis Holdes, as last or a traumatized scientist, so it was a Saramor, Molis, Kaiska, Martebarusta, or Stage, Tunsaman of the Junguindas Armogit Kinoteca, Hitari Shulis Reportage, Mistress Wahosa Damianevs, Umbra, Megobreps, Ojahis Eurista, Nahotro Guru Lutsavent, Revandel Dress, Damianevi, Baton Kujas. სამშობლო შეიძლება დემეტრე. სამეფო აყოლებულია თამარის ხელში, მაგრამ მის შემდეგ რა იქნება არ ვიცი. ლეკვი, ლომისა სწორია ძუ იყოს თუნდა ხვადია. აქ რას აკეთებ ხმამა? ვის მაგნის ხარ შემთხვევილ ამჯდომარე? ვის მაგნის ხარ? ჩემ გეკითხები. დაიღო მამი. მე რომ ახლა მიღწევები მაქვს, არც ერთ ონკოლოგიურ ცენტრს არ დაესიზმრება. აი, პლატონი, კანტი, ფროიდი, შოპენგაუერი, სპინოზა, ჰეგელი შენს უკან ცოცხლობენ. ლეგენდარული ნიჭიერი თავის საქმეზე უსაზღვრო შეყვარებული. ყოველთვის ხვის გვერდით ყოფი. კაცრი, ამავდროულად რბილი. ერთი შეხედვით ქალაქელიც და მთის კაციც. ადამიანი, რომელშიც მთელი სამყაროა თავმოყრილი. სამყარო, რომელშიც მთელი მისი მისტიკა. ყველა ფილმში განსხვავებული და განსაკუთრებული სახე შექმნა. მოცურავე, მოკვეთილი, მეფე თუ მეცნიერი ექიმი. მისი პირველი როლი ახლაც და მაშინაც საოცრად გავდა გუჯა ბურდულს. მალე არის ხარბიჯო. მოდი აქ, მოდი. მოდი. შენი შალაპინი სისხლი გაშრა შენი. შეში მაგაც. ჩემი არ არის. შემე სალადა თოგოში. ეს შენი არ არის? კი მაგრამ. კი მაგრამ ეს. ეს შენ არ ხარ? ნინო ბურდული, ელგუჯა ბურდულის და. მღეროდა ფანტასტიურად მაშინაც, მოიარა ყველაფერი. ძალიან პოპულარული იყო. რა და ისე ვამაყობდი ყოველთვის ჩემი ძმით. ორ ფილმს გამოვარჩე ვეზარი ბეღურების გადაფრენა და უძინართავზე. ახლოს არის სულთან. იმდენად მიყვარდა ყოველთვის, სულშიში მქონდა რაღაც არ დამარცო და სარაზა. ელგუჯა ბურდულს მსახიობობასთან ერთად ჰოკეისტობაც კარგად გამოსდიოდა. მაია ბურდული, ელგუჯა ბურდული შვილი. ძალიან გასაოცარი წარუნა იყოს. მამა იყო ჰოკეისტი და ესე იგი ჩვენც იქ ვიყავით, სადაც მამას ჰქონდა ზბორები, სადაც მამას ჰქონდა ვარჯიში და ვარჯიში იყო თოლთან დაკავშირებული და მამა ჩემი მთიდან კანკებზე ყოფილა. მაშინ მომიკიდებდა ზურგზე და თხილამურების მაგივრად კანკებით ჩამოვყავდი აი თხილამურების ტრასაზე. საოცარი შთაბეჭდილება იყო და აი ის რომ დედა გაგვაღვიძებდა დილით და აი მამას თქვენთვის მზე ამოყავს და წარმოიდგინე ხა ანუ მოკლედ აი ესეთი ბედნიერები ვიყავით, რომ ვიცოდით, რომ ყველაფერი კარგად არის. აი ესე ძალიან ოპტიმისტი გამზარდა. აი დილა რო თენდება და ცასრო უყურებ, მზე რო ამოდის, შთაბეჭდილება მაქვს, რომ мама мамо იყვანა. ყოველ დილას ვარ უბედნიერესი ადამიანი, რომ აი კიდევ ერთხელ мама мамо იყვანა მზე. თუმცა მალები და შენ წახვების ხواس მამის მსგავსად მაია ბურდულიც კინოში მოხვდა. მან მშობლები ფილმში უებრო სიყვარული ათამაშა, სადაც კანის ფესტივალმა ფილმი 10ჯერ ჩვენების უფლებით დააჯილდოვა. რო უთხარი რომ мама 53 წლის კაცი უნდა ითამაშო, 70 წლის იყო მაშინ, 70 წლის ვარო. უთხარი мама, როგორ მე შენზე მაგათვლილ და არა ეხლა ყველაფერში მოყვებიო, მაგრამ 70 წლის 53 წლის კაც ვერ ვითამაშებო და უცებ თავში გამინაცა. 53-ს რო იყავი, 70 წლის გელა ექიმი. თამაშემეთქი და ეს კოლუნკური დავახურე თავზე და
შეუღებეს სულ და მთელი სახე გაუტუშე. ისეთი პატარა ბიჭივით იყო გამაოცარითი, რომ ტექსტი მივეცი და არის ერთი სამკუპლეტიანი ლექსი. და მეთქარი მამა წაიკითხავ მეთქი და აქედან გიგარნახებ თქო და რამოდენიმე წუთში ვსათვარო და დავიწყეთ გადაღება და შემეთქი გავაჩერებ თუ რაღაცაა თქო და ბოლომდე რო ჩავიდა ისე რომ ერთი დუბლით გადავიღე, აი კიდე ერთხელ მივხვდი რას ნიშნავს მსახიობი ყველა ასაკში. როცა მღერის მღერის ფელი არსებით თავისებურ მანერაში მოქცეული ცნობილის სტროფების თქმა ასე მხოლოდ გუჯა ბურთულს შეუძლია. რომ სინანული კლავს თორემ ქალია იცოდე იცოდე წავაცა ყოლება სხვა. მართალია მსახიობს ნინო ბაშარულთან ერთად არ უმღერია, თუმცა მის კლიპში მონაწილეობა მანაც მიიღო. ნინო ბაშარული, მომღერალი. საბეჭდილებები ბავშვობიდან მოყოლებული იმდენად დიდი იყო, რაღაც წარმომედგინა მიციური პერსონაჟი. ფიქრობდი, რომ აი ერთხელ მაინც სადმე აი რომელიღაც ჩემ სიმღერაზე შექმნილ კლიპში მაინც ეთამაშა გუჯას და აი ასეც ეთამაშა ხანდაზმული იმ ვაჟის როლი, რომელიც თავის მეორე ნახევარს ვერაფრით ვერ ხვდება. დღეს ელგუჯა ბურდულის იუბილესთან დაკავშირებით საღამო გამართება, რომელსაც მომღერალი ირმა სოხაძე გაუძღვება. საოცარი გულის და სიყვარულის მატარებელი. ღმერთი გვეუბნებაო, რომ სიყვარული მე ვარო. ამიტომ სიყვარული თუ გვა გულში, ესე იგი ღმერთს ვატარებთ გულში. აი ესეთი იდეა აქვს აზრი გატარებული. მასაც ეგ ისეთი პიროვნებაა და ოჯახიც მასეთი ხავს. ძალიან ლამაზები, ლაღები, ყველანი არის ძალიან გამორჩეულები. ევგუჯა ბურდულის ცხოვრების 75 წლის მანძილზე ის დღემდე ყველასთვის საყვარელ მსახიობად რჩება. ერთადერთი განუმეორებელი უნიჭიერესი თვითმყოფადი, რომელსაც ვერ შევატარებ ვერავის, ვეფერები ვკოცნი და ვგიჟდები და ვუსურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას და თუ კი რამ საუკეთესო ამ ქვეყნად ყველაფერს. ლოცა მთელი გულით და სულით. ის ჩემთვის იმდენად მიციური პერსონაჟია, ლეგენდარულია გუჯა. ჯანმრთელი იყო დიდხანს ცოცხლოს. გილოსო მამა და ასი წელი ცოტაა შენთვის და მოგეცესი მისი საშუალება, რომ ისეთი ფილმები გადაიღონ, რომ შენი ღირსი იყოს ეს ფილმები. მინდა ბატონ გუჯა ზეგზელობა უსურვო, 75 წელი იყო, ცოტა არ არის, მაგრამ და ბევრია, ასე რომ კიდე ველოდებით მისგან ახალ როლებს, ახალ სახეებს და ძალიან ბევრ გამარჯვებას. კახიდაროშოს მადლობა ვუთხრა ამ რეპორტაჟისთვის და ყველა იმ ადამიანს, ვისი ხმაც გესმოდა ახლა ჩვენ ეთერში და მე მინდა ჩვენს მსმენელს ვუთხრა და მათ აქვთ გამორჩეული საშუალება თავად გაისაუბრონ და მივულოცონ გუჯა ბურდულს დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ბატონი გუჯა ახლა ჩვენთან სატელეფონო ხაზზეა. დილო მშვიდობის, ბატონო გუჯა, მოგესალმებით. მშვიდობა მოგცეთ. როგორ გიკითხოთ, როგორ განწყობილებაზე ვწანდებით ამ დილიდან? თქვენ მართლაც არაჩვეულებრივი ადამიანი ბრძანდებით, თუნდაც ის რაც ახლა ჩვენ რეპორტაჟიდან მოვისმინეთ, მარტო ის რა დღირდა ჩემთვის პირადად და გიორგიც დამეთანხმება, ვაია რომ ამბობს, დღემდე ამ ხელ ადამიანი ვარო და მზე რომ მამოდის მგონია мама მამოიყვანაო და მე მგონი თქვენ მარტო მაიასთვის არ ახართ, პირობითად ვამბობ ამ შემთხვევაში, мама, იმიტომ რომ იმდენ ადამიანს მიეცით თქვენი ცხოვრების წესით, თუნდაც თქვენ მიერ განსახიერებული როლებით, იმედი გამორჩეულად რამდენიმე ფილმის დასახელება შეიძლება, რომ ამისთვის ნამდვილად გეთქმით მადლობა ჩვენი. და მაგალითი კიდე ცხოვრებისეული მაგალითი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გუჯას მიერ შესრულება და შექმნილ როლებში ძალიან ბევრი საერთოს ხედავ თვითონ ბატონ გუჯასთან, იმიტომ რომ ის ღირსება ყველა მის მიერ შესრულებულ როლში ჩანს. ბატონი გუჯა, ერთი აუცილებლად უნდა ვიკითხო, როგორი ფორმა ექნება დღევანდელ შეხვედრას? რუსთაველის თეატრში დაიგეგმა რამდენადაც ვიცი და ისიც ვიცი, რომ ამ საღამოზე დასწრების მსურველიც ძალიან ბევრი იქნება. თავად რას თავაზობთ მათ? თავაზობ რადა მსგვა კარგას. ჩვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი, თავაზობს მაყურებელსო, შვილებსო. მონაგარს, ესე იგი.
მონაკაც და ესე იგი იმ ფილმებს, რომელშიც ვითამაშე. ანუ შვილებს პირდაპირ მნიშვნელობით და შვილებს გადატანითი მნიშვნელობით. ბატონო გუჯა, მე გამოვაცხადე, რომ სმენელს ექნებოდა თქვენთან გასაუბრების საშუალება და ერთ-ერთი მათგანი გვირეკავს და მოდით მოვუსმინოთ, მივცეთ საშუალება, ალო? მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. ბატონო გუჯა, მე თქვენი მოსახელე ვარ, გილოცავ დაბადების დღეს. რა ვარ დაესწარი თქვენ ლამაზ ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა თქვენი შვილებთან, იხარე და იბედნიერე. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგურეკეთ. 240-91-92 აი ეს ტელეფონია თავისუფალი, თუ კი რა თქმა უნდა თქვენ გაქვთ სურვილი, დაგურეკეთ. ასე, შვილებთან ერთად, რა თქმა უნდა, სცენაზე იქნება, როგორც აგერ ნინო ბაშარული ამბობდა, ჩემთვის ლეგენდარული და მითიური ადამიანიაო, გუჯა ბურდულიო. და საერთოდ, კიდევ რისთვის გამადლიერებით იცით, ბატონო გუჯა, რომ ყოველთვის, სადაც არ უნდა იყოს, სადაც კარგი ქართული საქმე კეთდება, თქვენ ყოველთვის იქ ხართ. ხომ შეკრებებს აღამოებს, არ ვიცი, არიღლებით? არა, რა დამრვის, კაი საქმისთვის რა დამრვის. ამიტომ ხართ ყველასთვის საყვარელი და მისაბაძი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრი ჩემთვის პირადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენს ყოფნას ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ თითზე ჩამოსათვლელია ადამიანები, ვინც როგორც ქართულ ეროვნულ, ისე ზოგადად არტისტის და ქართველის თვის სამაგალითო ქმედება, აქციელი, სიტყვა პასუხი, ნიჭიერება, ეს ყველაფერი არის ერთ ადამიანში თავმოყრილი და უშრეტი არის. ამას სახშიც კი მე მაქვს მოლოდინი, რომ რაღაც ახალი უნდა შექმნათ, ბატონო გუჯა, თქვენ. მეც მაგაგლოცოთ, ვეცები. შემოთავაზება ჯერჯერობით არ არის და რო შემოთავაზებენ, დიდი შემოვნებით ითამაშეთ. ამ გადმოსახედი და ბატონო გუჯა, 75 ცოტაა თუ ბევრი? წუსი სოფელიაო, ხო იცით? და მაგრა წუსი სოფელია. ეხლა მახსოვს, რომ ვიყავი პატარა 20 ჯერ ბიჭი და უშე გავხდი 76 და 15 ჯერ. და აი ამ თქვენ მიერ ძალიან შინაარსიანად გავლილ გზას მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს რუსთაველის თეატრში მოსული საზოგადოება თქვენთან ერთად აი ესეთი მზესავით გაივლის. ძალიან მომეწონა ეს ფრაზა, მაიკოს მადლობა მინდა ვუთხრა, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ბედნიერები ვართ, თითოეული ჩვენგანი, თუ კი რა თქმა უნდა გვერდში ყავს ადამიანი, რომელსაც ჩვენთვის მზე ამოყავს. მადლობა ბატონო გუჯა, თქვენ ყველაფრისთვის. ჩვენი საეთერო დრო ახლა ამ ეტაპზე ბევრი საშუალებას არ გვაძლევს, თუმცა თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენი სტუდიისთვის თქვენ ყოველთვის სასურველი სტუმარი ბრძანდებით. უდიდესი მადლობა. მოცავთ კიდევ ერთხელ. მერც მადაგლოსოთ, გაბედნიეროთ და გახაროთ. დიდი მადლობა. შევხვდებით დარბაზში საღამოს, ბედნიერად. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. გუჯა ბურდულს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს შვიცარიაში შეგიძლიათ ესტუმროთ რუსთაველის თეატრს და დაესწროთ, თუ კი სურვილი გექნებათ, გუჯა ბურდული 75. ძალიან საინტერესო საღამო იქნება. შავ თვალებში გენაცვალე მოცხრიალეს ფერდობში ვო, ვისი ძუძუ, ვისი ძუძუ, ვისი ძუძუ გიწოვია ისა თუ ვარდისაო, შავ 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 თვალებში გენაცვალეშე უძიშო გვარისავო შე, შენ თუნდა ბრჩხილიც ნუ აქ ტკივა სიკვდილს მივცემ, სიცოცხლე სიცოცხლესა ერთხელ მაინც გადმომხედა ღმერთი დედას გიცოცხლებსო, ერთხელ მაინც, ერთხელ მაინც, ერთხელ მაინც გადმომხედე ღმერთი დედას გიცოცხლებსო, ღმერთი დედას გიცოცხლებსო. ქალო, იმიყვარმე შენი თავ რომ დახკიდებ მელადო, პირდაპირ ცქერას ვერ ბედავა, ცქერას იმჩნევ წყენადო. დღესაც სატყვია, დღესაც სატყვია, ჩემს გულსო ნაჭრილობები ჭრელადო,
ოც განაც კიდევ რომ დამჭერა ვერა გაგიხდები მტერადო ზუახელავს ცალი ბობო ქრობს მენავები ტირიან თალღებს ტირილის არესმის შაუბრალებლად ყვირიან ამბობენ ყველას ბოლო აქვს ზვანიც კი დაშრებიანო ამ ჩვენი გულის დამწერელნი რატომ არ გაცხდებიანო გოგო ფეხში შველა გნახე გადმაი გოგდი ეზოშიო შაო თვალებში გენაცვალე მოცქრიალეს ფერდობშიო ხომ შენი სიყვარული მშია